გვარყურებთ ახალ სექსაძე გლდანის მერვე საპრობილეში ქართული ოცნების წევრთან მერაბ კაჭახიძესთან რამდენიმე საათის განმავლობაში ადვოკატს არ უშვებდნენ ოჯახის წევრებს და ადვოკატს საპრობილეში განუცხადეს რომ ტექნიკური პრობლემების გამო მათი შეშვება პატიმართან ვერ მოხდებოდა ამ შემდეგაც ოჯახის წევრებმა ომბუდსმენსა და არასამთავრობო ორგანიზაციებს მიმართეს პატიმართან მხოლოდ ადვოკატი დაუშვეს ადვოკატი კობა კობახიძე პატიმართან პარლამენტის წევრობის კანდიდატად წარდგენილი პირის საღრიცხვო ბარათის შესამსვებად მივიდა რითაც მერაბ კაჭახიძე პარლამენტის წევრობის კანდიდატი გახდებოდა ადვოკატის განცხადებით სწორედ ეს საბუთი იყო მათი შეფერხების მიზეზი მერაბ კაჭახიძეს უკანონო შემოწირულობის ბრალდებით გლდანის საპყრობილეში წინასწარი ორთვიანი პატიმრობა აქვს მისილი ეს ვაკანო ყველანაირ უფლებას ადამიანისას რომ მან განახორციელოს სრულფასოვნად დაცვა საკუთარი თავის ადვოკატს მიეცეს დაცვის უფლების განხორციელება შელახული იყო დღეს ადმინისტრაციის მხრიდან და სხვადასხვა ინსტიტუტების სეწოლის შედეგად შემდეგ მოხდა ის რომ შეუშვეს ადვოკატი და იმედია ეს იქნება ბოლო ფაქტი როცა ხელისუშლიან პატიმრის მონახულებაში ადვოკატებს ანკეტა როცა ნახეს არ გამატანეს არელი ანკეტა იყო ბლანკის შესავსები არ გამატანეს არნაირად და 3 საათის განმავლობაში ველოდით თუ რატომ და რისთვის მას კანონიერად უფლება აქვს რომ იყოს პარლამენტის წევრობის კანდიდატი ვინაიდან მის მიმართ შერაცხული თუმცა უკანონო მაინც მაგრამ შერაცხული ბრალი არ ითვალისწინებს ფუძეზე თავისუფლების საკუთას არის ნაკლებად ზემოდანაშაული, ამიტომ მას უფლება აქვს რომ იყოს პარლამენტის წევრი. თვითონ ციხეში პრეტენზია არავის მიმართ არ აქვს, ნორმალურად ეპყრობიან, ჯანმრთელობის მდგომარეობა კარგია, ექიმიც ხშირად აკითხავს. ამ მხრივ პრეტენზიები არ გააჩნია.